Ερτί, ორი, სამი. Ა, გემრიე ვიყო, პროსა ხახსაკო. ხახსაკო და? ეხი რა დაგაწე. გასაგდებათ ამზადებს აშკარად. ეს არის ყველაზე გემრიე. ბეკონი აქვს და სისხლიანი ხორცი. აღარ მინდა თამაში. მოგესალმებით მეგობრებო, დაბრუნდა ინტრიგანი გუგა თორნიკე და მე თქვენთან ერთად ვარ და ჩვენი ერთი უსაყვარლესი სტუმარი, რომელიც ცოტა ხანს შემოგვერთდება. ინტრიგანში არაფერი არ შეცვლა ქულები ისევ ადგილზე, მხოლოდ შეიცვალა ერთი რაღაც. ინტრიგანი იქნება მოწვეული სტუმარი, რომელიც დღეს არის მახარა. გილოცავთ მეგობრებო. მეთან თავის სტუდიაში ვიჯექი ხარ, როგორ გავჩდი აქ. მოკლედ, ვინც მოიგებს ჩვენ სამში, შემდეგ გადაცემაში ის იქნება ინტრიგანტი. ანუ შენ თუ მოიგე, შენ იქნები ინტრიგანტი. შემდეგ სტუმარი კი აი აქ დაждდება აი ამ მაგიდაზე, რომელიც იბრძოლებს ინტრიგნის სტატუსის მოსაპოვებლად, რომ მიიღოს მახარას ადგილი. ნეიროქირურგებმა იმუშავეს ამაზე, რომ ჩემპიონში USB კაბელი შეერთეს დედმ და ეს USB კაბელი არის მიერთებული ამ მაგიდაზე. მაგალითად, გავიფიქრე 7 ქულა და ოი, რა მაგარია. აი ტექნიკა მესმის. მე მგონი ყველაფერი მზად არის და დარჩა რა, საჭმელები მოყარე ნიკა. დღეს ჩვენი ახალი მეგობრებისგან ელუზის აპლიკაციით გამოუძახეთ Lion Burger-ის 5 სხვადასხვა ბურგერი. ესენია: ბურგერის ტორტი, 5 ყვალის ბურგერი, ბეკონ ბურგერი ჩემოჩიტო, თეთრი ლომი და ობელიქსი. ნიკანო, მოდი შევთანხმდეთ, რომ მართლა ელუზის საფით მოგვიტანეს, რა სიტყვი. შოქში ვარ. რატო იყო ეს ისე სწრაფად ეს ყველაფერი? იმიტომ რომ ერთ კურიერს მოგვცი ერთი შეკვეთა. Anu sqagan ato. Sqagan ara, imena chventan, sqvebtan. Happy birthday to you. Da ra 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 ra. Da ra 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 ra. ბიჭებო, ძალიან საინტერესო პროდუქტი გვაქვს, ესე შეფრთულია. იმედი მაქვს, რომ ეს არის ყველაზე. და კიდე ერთი, ეს არ უც რა არის. იმედი დანა. მაგას მე გავხსნა. ხა, გასწერი. ამოიღო აგა. დანა სავარაუდოდ. პირველი ბურგერი, ყველის ბურგერი. ხუთი ყველის ბურგერი. კი. გიოცავ. გას მიგოცავ. რა საკეთებ? რა ენაგისო? გამომიწვი ენაგისო. ხო შეიძლება რომ ყველის თოუსო ისე ყველი დავამატო. კი, შეგილია. აი, აი. მეყვარს რომ იწელება ყველი. ნახარ, პირველი ბურგერი, აბა კონცენტრაცია. ბურგერზე რა საკეთებ? გაატიტლე? მე შენაერთ მოვჭამო, რომ გამოვიცნო ხოლმე. კრუტოი ბურგერ. მაგას ეს მიჭებ ხოლმეაზე. მე მაქვს ჩემი აზრი. ლომივით ბურგერია. მაგარი ვარ. მოდი ჯერ ქულებს დავწეროთ. გამოიცნოს და მერე ვიბაზროთ. აბა სანამ ახარა თავის ქულას მოიფიქრე. გაუმარჯოს. შენი მოგეფიქრებინო. მე იმას ვითვალისწინებ, რომ მაინც დელივერი იყო რა და მაინც თავის იმას შვება ამბავს ყველა ვარიანტში. 1 2 3 9 9 7 აბა რა ქულას დაწერს მახარი? სვანი სალსახარ 7 სამი ქულა მოიგო. ვიცოდი რა მახარა რა 9 ქულა. ხა, გემრიე ვიყო, პროსა ხახსაკო. ხახსაკლდა? აუ ეს რანაგლია რე მეგარი. ხახსაკლდაო ჩემი. ხო დაი მე მგონი ცოტა დამაკლდა, მე მარინადი ხახში. გასაგებია. აი პირველი ბურგერისთვის არაუშოს. რისი ბურგერია ნიკა? რაღაცის. გინდა მე გამოვიცნო. ბეკონი აქვს და სისხლიანი ხორცი. სამკულას ხარ შეპიდა რო? ენა სულ შეჭამა და შუდიანი დაუძერა. ეგა მე უძიო კუჭი მაქვს. შენ კიდე პროსტა ვერ ვუძღები. გემრიელია ბიჭებო. ჯო ვეღარ გაუძიე რა, რას მართლა მგონია, ის დავწერო თუ რას ამას გონია. ნუ შჭამს ბოლომდე კაცი. მეორე ბურგერია ჭამა. დაჟე ცალკე პური ჭამა და დავაფიქსირე. ალაპენიო მიაყოლეს რა. ალაპენიოს აყოლებ, მიცხარი მე მე შენი ის მინდა. ისა თუ მაგარ მოუხდა გავა. ნახა შენ ყველი გიყვარს ზოგადად. ყველი იმერული. რეალურად როდესაც მე რაც მგონია და რაც არის შემთხვევით იმაზე თეორია გაგებიშეთ. 1 2 3 6 7 8 1 სვანი. ვაა! ნუ ჩემი. ეს ჯო ვიცოდი 7-დან 8-ზე. მე 6 და მე 6 და 7 მეტია. 6 და 7-დან დაგაჭერია. 6 რა დაგაწერია? ასმა გამოხრა ბოლომდე. მართა გამოწუწნა ეს პური დარჩენილი. იქო ეს ჯობდა მართა. ბეკონ ეს ბევრად ჯობდა რა. დაჟე წინას დაუწერდი 6. ეს ბევრად ჯობდა. ეს გაჯმა იყო რა. ვაფშე გემოები. საათის ფუნქციის კარგი ქონდა. ის ხახვები აქ
აღარ მინდა თამაში. ერთი კითხვა მაქვს ერთთან. ის მე ნიკა. პურის ზიქში თუ მდგარ ხარ? მდგარ ხარ ხო? ხო. არ გეზარებოდა? ბიჭო, საკმაოდ მეზარებოდა. რამე შემეძლო მექნა და არ ვიცოდი? რა, არ იცოდი? ელვის ხომ ეგ ფუნქციაც აქვს? ოი, мама. პური უბრალოდ თორჯე დააკნიკე და ელვისის კურიერი პურის ზიქში ჩადგება. ბიჭო, მივირთვათ რა. აი, ელვის დაურეკა ის მიისმეს, შენ მაგივრად, ხდები? კაი, სამი მესამე ბურგერზე ვართ, ესე იგი, ჯეჯობი თორნიკე ლიდერობს. მიჩუქო. ჩასაგდები აღარ არის ხომ და ამიტომ ცოტა დავტოვე რა. აა მე მგონია რომ გვაბნევს და არ გვაბნევს. ნუ ყველაზე კარგია. ის გაძღა, მაგარი მაძღარია. მაძღარზე ისეთი გემრიელი აღარ არის. საჭმელი. მე როგორ თამაშობ, იცი? ორი ქულით ნაკლებს ფიქრობ რა. ბიჭო, გაძღომა რა შეშა, ესეთი ჩემ უძილო კუცს სამ ბურგერი ვერა მოაქვს, მანდიან დაგვიხ. ის არის და ამ. ვაფშე სხვა ალგორითმია და ალეგორია და არა, ეს სხვა შორის ძალიან უპირობოდ ტოპი. ჩედაზე იმენა გიждები რა. თან ცხელი თვა და იწელება ვაფშე მანას. ავტიოთ. 2 3. ეს არის მახარას კუ. 3 2. ლალა ტანა. ესე ვიდა. ყველა გამოუცნო ბიჭო. ა ყველაფერს დავაწექი იმის გარდა, მარა ნიჩიო. ვერ ხარ თქვენ? ბიჭო, მე მომეწონა. მე მომეწონა. ორი კულა დავაგე. არ გავსინჯო, ისე დავწერ ხომ მოგულო. მეორე ბურგერი იყო დედის. მე რო ინტრიგანი ყოფილიყავ, საერთოდ ხარ დავუჭერი. ოი ბიჭო, რასაკეთე? ჯიმება. რას მუშაობს ხელი? ძირფასება ვინც არისით, ელვისის გადმოწერის შემთხვევაში ჰანგრიმენის პრომო კოდით მიიღებთ 5-ლარიან ფაზაკლებას. პირველი 1000 კაცი, ასე რომ ისინი ძალიან სწრაფად მოგიტანენ შეკვეთას თუ მალევე შეუკვეთავთ მათ ყველაფერს. ო, აი ჰო, ეს არის ბეკონი, ჰო. ოჰო. შოკი გაზდის, პური გადაგძურა. ბიჭო, მახარ აქ უფრო მეური ბეკონი გაითვალეს. მოდი ხა გაგიყოფ ცოტა რა. არ მინდა შემიძლია. მაგ ქვეყანა მაგ არ მინდა. ეს არის ყველაზე გემრიელი. ერთი ერთი უცი რასაც დაწერსნო. 2 3 8 9 9 3 2 არა ბიჭო, არ გამაგიჟი, არ გამაგიჟი. პროსტა გამოვყვებოდი. ადიო, აი მე. ფიქრობდი 10 ხმერს ფიქრობ. ყველაზე გემრიელი ბურგერი. ძალიან კაი. რა წარდავდები ეს 10 შე რო თქვი, 10 უნდა იყოს რა. აი რაღაცაო და. არა, ეგ იყო, იმიტომ ხახი იყო დედის ბეკონი იმენას საკაიფოდ ყრაწულობს. დაბუდეს ასმოსე ძალიან თესლიარი რა და ხორცი ამას ხონარი ხონდა იმებიდან გასვლა თავის ეს როგორ ეს ბევრად ხალხი ყოდა უფრო კარგი რამე იქულა გოგო ორი ხონდა და 4 ვახ ეხა 4 4 და 10 10 ანუ შე მოიგო ბოლო ბურგერია ხო აი ბოლო ტური ბოლო ბურგერი ტორტის ბურგერი რომელიც მარილიანი არ არის ბიჭო ეხა გამიახ ანუ რა მარილიანი გუგლი მიაყოლე ჩაიტანოს რა ნატახტარმა ნატახტახტახტახტახტარი მოხსენ ინდა გადახკახკახკახკარი ზადوار მე ვინც იქულა გასაგდებას ამზადებს აშკარა არა მაგას ვითვალისწინებ რომ ეხა ტიპით მაძღები ვარ და აი ჩემი გული როგორია აშკარა აი ეგ მაგას ვითვალისწინებ მე ხდა ნახარ მოვიგე ხო მე ჩემი ყალე მოიგე 3 2 1 მოვიგე. შენ რა მოიგე? არ დავაგე. და მეორე ბურგერი იყო იმენა გაჯმა ბურგერი რა. მეორე იყო. მეოთხე არა? ჩემ არ მეოთხეს მეორე მესჩი. 8 დაუწერე მაგას. ხო. მაგრამ ის რაც მოიტანეს ის იყო გამზადების თქვი ძალიან კაი რა, მაგრამ ჩემთვის. აი ძმა. მეორე ბურგერი იყო დედის რა. ესეც კაი იყო რა. პროსტა უხერხული საჭმელი არის რაღაც. პროსტა უკვე გავძახეთ. აა ცუდადო არა. მაგრამ ჩემთვის მეორე ბურგერი იყო ჰაი კლასი, რა ვიცი რა. ა კიო, კიო, მოდი რა. მოდი. მიიღე რა შენ დასა. ა ვიდეოში პოსტ არ აღებ, თუ ხახ საჭიროა ნაზე ხა. ყოლბოქსი თუ ნანეტი, ჩვენ უნდა თავი იყოთ უკნი და